მოგესალმებით, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა ტარო გავშალო ასეთ თემაზე. რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო ძალიან მალე, რა ჩქარობს თქვენკენ? ეს ძალიან გავრცელებული შეკითხვაა ტაროლოგებს შორის. ძალიან ბევრს აინტერესებს, ხო? რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო, რა საინტერესოა რა? რა ჩქარობს თქვენკენ? აბა ვნახოთ. Კარგად ავჭრი დასტას. Შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. Ეხლა ვინც ვისაც შეხვდა ეს ვიდეო, მისთვის არის ეს? Ვიდეო აქტუალურია როგორც ეხლა ამ წუთას, ისე იქნება აქტუალური ნებისმიერ დროს, როცა მნახველი ნახავს მას. Არ არის აუცილებელი ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენს მიმართ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს ტაროდან, რომ აი გაუცებული დარჩეთ. Რომ იმდენად ახლოს იქნება თქვენს სიტუაციასთან. Ამას ქვია რეზონირება. Კარგით, ესე იგი ტარო გაიშლება შემდეგი სქემის მიხედვით და ამ სქემაზე განლაგებული იქნება 6 შეკითხვა. 6 პოზიციად გაიშლება ესე იგი ეს სქემა. Კარგი. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამჯერად? Პირველი. მეორე, როგორ ხედავს ტარო თქვენ სიტუაციას? რაზედაც ფიქრობთ ძირითადად? მესამე, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც თქვენთან ტრიალებს, როგორ ხედავს ამას ტარო? მეოთხე, როგორ ხედავს ტარო უახლოეს ცვლილებებს თქვენ ცხოვრებაში? მეხუთე, რა სახის ცვლილება იქნება ეს, როგორ ხედავს ტარო? მეექვსე, რას გირჩევთ ტარო მოახლოებული სიტუაციისთვის? აბა ნახოთ. ნახოთ. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა, ამჯერად? ამჯერად. თქვენ ხედავთ ძალიან ისეთ სიტუაციაში, გაწონასწორებულ სიტუაციაში, ძალიან კმაყოფილი თქვენი არსებული სიტუაციით და კარგი მოლოდინებით. იცით რა, თქვენ გრძნობთ ამას ქვეცნობიერად, რომ თქვენ რაღაცა კარგს იმსახურებთ, გესმით? Აი ისეთი სიტუაცია გაქვთ. ქვეცნობიერად ამას გრძნობთ. აბა ნახოთ, აი აქვე დავსვავ შეკითხვას, რამდენად შეესაბამება სიმართლის კი არა რეალობას ეს თქვენი განწყობა. ეს თქვენი განწყობა. იცით, მთლიანად შეესაბამება რეალობას, მაგრამ საჭიროა რაღაცა ქმედი უნარიანობა თქვენგან, რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ იმისათვის, რომ აი ეს ჩანასახში რაც არის, ხო, აი ეს წარმატება, მივიდეს უყოფილად ბოლომდე. თუმცა ისედაც მივა, მაგრამ რაღაცა არის საჭირო თქვენგან აქტიურობა. ამ შემთხვევაში პასიურობა არ იპარგებს. Შემდეგ, როგორ ხედავს ტარო თქვენ სიტუაციას, რაზედაც ეხლა ფიქრობთ ძირითადად? როგორ ხედავს ტარო სიტუაციას? სიტუაცია არის ემოციური, ფიქრობთ, მაგრამ ეს არ არის აი ამოვიდა თქვენი ფიქრები მამაკაცის მიმართ. ეს მამაკაცი არის თქვენი სული და გული, რიტყვან აი ენერგიებით გავსებთ, ძალიან პოზიტიური, შეიძლება ითქვას, რომ თქვენი საყრდენია ეს მამაკაცი, სულიერი საყრდენი. Და გაძლიერებთ ეს პიროვნება. Შემდეგ, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც თქვენთან ტრიალებს, როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო. ენერგოინფორმაციული ველი შესანიშნავია, ძლიერია, ძალიან ძლიერი ენერგეტიკა. აბა ვნახოთ ოშოძენ ტარო, როგორ ხედავს? მოვიშველიოთ მეორე დასტა. ეს არის დასტა ოშოძენ ტარო, რომელიც პირდაპირ ენერგიებს ხედავს. გესმით, ეს არის ეზოთერული ცოდნით გაჯერებული დასტა. თითეული არკანი არის ეზოთერული სიბრძნით დატვირთული. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ენერგეტიკულ ველს თქვენთან. ვენთან
ai ce-mi cargo. Ftis madli, didi energia trialeps tkventan, didi energia. Pozitivuri energie, dadebiti energie, ratstavaria. Ese igi mesame meotxe, rogor xedavs aro uakhloves tsvlilebebs tkvens tskhovrebashi, rogor xedavs uakhloves tsvlilebebs. Da vnakhot uakhlovesi tsvlilebebis dro ari tkvens tskhovrebashi chemokargo. Namdvilat aris tkvens tskhovrebashi tsvlilebebis dro, radikaluri tsvlilebebis dro tanats. Runda sheitsvalos ragatsa, svanairat ar sheitsleba. Ცოტა მღელვარეა ეს ცვლილებები, მაგრამ ნახეთ რამხელა როიტყვიან, აი ფინანსური, უფრო კარიერული წინსვლა გელით, გაძლიერება გელით, გესმით, ფინანსურად, კარიერული თვალსაზრისით. დიდი გამარჯვება გელით, ფინანსური თვალსაზრისით. Ეს მეოთხე. Მეხუთე, რა სახის ცვლილება იქნება ეს? Როგორ ხედავს ტარო, რა სახის ცვლილება იქნება ეს? Აი ჩემო კარგო, ეს ხართ თქვენ. თქვენ ხართ როგორც ძლიერი ქალბატონი. ცვლილებები გელოდებათ ყველა მიმართულებით, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად, კარიერაში. Თქვენ ხართ როიტყვიან, აი აქ ძლიერი ქალბატონი, რომელიც აღწევს თავის მიზნებს, თავის დასახულ მიზნებს. Amistuis gaachnia mas didi potentsiali. Da ai svadasva mimartulebit aghtsevt itsit tsarmatebas. Svadasva mimartulebit. Da tken amis unari gaqvt itsit ai kvetsnobieri unarits gekhmarebat itsit ai am tsarmatebis migtsevashi. Ragatsa zala karnakhovt. Da მეექვსე, რას გირჩევთ ტარო მოახლოებული სიტუაციისთვის? Რას გირჩევთ ტარო მოახლოებული სიტუაციისთვის? Გირჩევთ სიბრძნეს შემოკარგო, გირჩევთ სიბრძნეს გაწონასწორებულობას, რომ მიიღოთ ეს სათქვენოდ დიდი ბედნიერება გელოდებათ. Ღვთის მადლი შეიძლება ითქვას. Აი ნახეთ. Ღვთის მადლი. Გამარჯვება. Ნახეთ პირად ცხოვრებაში როგორი პიროვნება გელოდებათ, რო იყვნენ საბედო. Ai საჩუქარიც ასეთი მესმის სამყაროდან. Ai ეჩქარობ ჩემო კარგო თქვენკენ დიდი ბედნიერება, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერული წინსვლა. Ამას შეხედეთ, როგორი გამარჯვება გელოდებათ, მიზნების მიღწევა. Შეგიძლიათ ეს არკანი დასკრინოთ, შეინახოთ და რამდენჯერაც დახედავთ, გაგახსენდეთ აი ეს ტაროს გაშლა, რა შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს. Ესე იგი, ჩვენ ვშლით ტაროს კარტს ასეთ თემაზე. Რა საჩუქარს გიმზადებთ სამყარო ძალიან მალე? Რა ჩქარობს თქვენკენ? Თქვენკენ ჩქარობს დიდი წარმატება, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით და ტარო, რასაც ესე იგი გაფრთხილდით, რას გირჩევთ ტარო მოახლოებული სიტუაციისთვის? Თქვენ ტარო გირჩევთ მოახლოებული სიტუაციისთვის? Აი რას გირჩევთ, რომ დიდი სიხარული, დიდი როიტყვიან, აი არ დაკარგოთ თავი, აი ამხელა ბედნიერებით, ხიფში არ ჩავარდეთ და მიიღოთ ეს თქვენი ბედნიერება, როგორც სამყაროდან საჩუქარი. Ხო, აბა ნახოთ აქ ოშოძენ ტაროც რას მეტყვის ოშოძენ ტარო. Როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო, აი ამ მოახლოებულ, აი ამ სამყაროს, აი ამ საჩუქარში, აი ამ ნაჩუქარ სიტუაციაში, ამ ბედნიერ სიტუაციაში, როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ ამ ბედნიერ სიტუაციაში, რომელიც ჩქარობს თქვენკენ? Мальто чему асети гашла кайхания амкония
ნახეთ ჩემო კარგო როგორი დაახოვებული ხართ თქვენ, აი ეს არის ბედნიერი ვარსკვლავი რომ მოწყდება ხოლმე ციდან და რომ ჩავიფიქრებთ ხოლმე ვარსკვლავთ ცვენა, ბედნიერი ვარსკვლავთ ცვენა. Ai roitcoan șegițliat pe hipex se gada de boli condeță, ise iot. Magram esar nișnav strom tkven, hip și ceavartet, esmit, rațupro, didi pe nireba modis adamia, dar uprometat prizlat un da iot, chiar una modundet, una gaupt hildet am bedinirebas, una gaupt hildet am țarmat ebas, esmit, rom helida narga giprindet. Ai amașia sacme. Ai rogor, nahet rogor, tanat coma, tkveni, opna samharosta, ai tlienet harmonia și hart samharosta. Sulier simșuides, cărțnopt, iset harmonia, iset bedinire, bas, rom șeile bai cos, ai elami martulebit, rom gimart lept, elami martulebit. Did energia, cărțnopt. Did energia, did tanat gomas, amas shekhedet, did tanat gomas, quella mimartulebit, quella energiebi, ait zeci uri parveli angelozebit, kventanarian, zeci uri masavlebi, zeci uri parveli angelozebi, teli energiebi, ai arvici, zalien ishuiati gashla, zalien, zalien originaluri, zalien kargi, da ishuiati. Ho, ai aseti o ce mă cargo, ce întreba ne legaș la, da gide minda, mit omrom, ragața minda, da va mato, ai arminda rom, moțhte, ai gida minda vitrialu, ai am sas aulat pozitivur, aros gașla și am pozitivur informație, și minda rom vitrialu, gide vda, movi picre pe hla ragața și gide vda, gide vmugați ode, ragața informația. Ese gîți că nu copiebit aros arxe, dar mîm din arios aros gâșla aset temaze. Rasa ciucars gîmzate sam arot zalian male, răc caros tkvenken. Mudi tehla aset ise gîți cu dau sfat. Rogori ikneba tkveni meore nahevari. Este tkven ese gî ai am sa ciucartan. Ai am samparos mier saciucartan, dacă avșirebuli, ai stkveni piradi sagithebi, rap irovne basanaris, dacă avșirebuli, rugoria ispirovne, baba vnahot. Rugoria ispirovne, baba vnahot, baba. Pirovne, baba rumalsat, gigzamnit samparot kven, șelbait kva sabeto. Rugor hedavs, aros karti, im pirovne bas, rumalsat, gigzamnit samparo. Ძალიან მალე, ძალიან მალე. ძალიან მალე. შესანიშნავი პიროვნება ჩანს ჩემო კარგო და რაც თავარია თქვენ უყვარხართ, თქვენ ეყარებით და აი გამარჯვებული ეს პიროვნება, წარმატებული ადამიანია, გესმით? თქვენ გელოდებათ წარმატებული ადამიანის გვერდით ცხოვრება. თქვენ ამას ქვეცნობიერად ვერ გზნობთ. Იმიტომ რომ თქვენ ჩახართ აქ ისეთი ადამიანი, რომელსაც ინტუიცია აქვს ძალიან განვითარებული. Როგორ ხედავთ ტარო თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას? აბა ნახოთ. Როგორ ხედავთ ტაროს კარტი თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას? აი ნახეთ ჩემო კარგო. Ცოტა ხანს იქნებით ერთად და შემდეგ სავარაუდოდ უფრო დიდი პერსპექტივით მოხდება თქვენი დაქორწინება. Aba vnachot dakorcinebis perspektivas ugor khedavs taro. Aba vnachot. Didi perspektiva chemo kargo samqarudan, didi madli modis tkvense. Didi madli. Kargit. Ai asetnairat davasuleb me chvens dghevandel gashlas. Ai nahet minda gachvenot tkven, nahet rogor khart dzlieri kalbatoni khart, dzlieri kalbatoni romelits imorchilebs ai am situatsias. Tavis saketiltqeot imorchilebs, gesmit?
აკონტროლებს სიტუაციას აბსოლუტურად 100%-ით. ხართ ძლიერი ქალბატონი. ძლიერი განვითარებული ინტუიციით. აი ესეთი იყო ჩემო კარგი ბოთხევანდელი ტაროს გაშლა. გავშალეთ ორი დასტა, ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერი. ასეთ თემაზე, რასაც უკარს გიმზადეთ სამყარო, ძალიან მალე რა ჩქარობს თქვენკენ. ინფორმაცია მოვიდა ძალიან კარგი. ყველა მიმართულების, შეიძლება ითქვას, აი ღვთის მადლი მოდის თქვენზე, ვინც მიყურებთ ღმერთმა ქნას, რომ თავიდან ბოლომდე რეზონირდეს თქვენზე, ჩემო კარგებო. Da, კიდევ შეგახსენებთ, რომ გაუფრთხილდით აი ამ მადლს, ამ ღვთის მადლს, რამდენადაც როცა ჩვენზე წარმატება მოდის და ღვთის მადლი გადმოედინება, ამას ჭირდება გაფრთხილება. ილაპარაკეთ ცოტა და მიიღეთ ეს ღვთის მადლი თქვენ საკეთილდღეოდ. გაუფრთხილდით, მოუფრთხილდით და ჭკვიანურად გამოიყენეთ. აი ეს არის ჩემი რჩევა, ჩემო კარგო, რომ როგორც მოვა, ისე არ წავიდეს თქვენგან. აი ეს უნდა გახსოვდეთ სულ. ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწერეთ ტაროს არხი. აგრეთვე შეგახსენეთ პერსონალური გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ ტელეფონის ნომერს 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში მოხდება ტაროს გაშლა. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. აი ასეთნაირად ხდება. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქება, ეს იქნება თქვენგან ერთგვარი მადლიერების გამოხატულება, რაც აუცილებელია ტაროსთვის. ტარო, როგორც იცით, თქვენ ზეციურ ძალებთან არის დაკავშირებული და აი ამ ზეციური ძალების მიმართ მადლიერების გამოხატვა არის აუცილებელი ფაქტორი და ეს არის ტაროს პრინციპი, ტაროს მუშაობის პრინციპი. მადლობთ, რომ მომისმინეთ, მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ მას, ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი და ვინც ეხლა გადაწყვეტს, რომ გამოიწეროს ჩემი არხი. მინდა დაგემშვიდობთ აი ამ ძალიან პოზიტიური განწყობით. გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. ეს არის მთავარი. მომავალ შეხვედრამდე.